პრომები და საერთაშორისო საგანმანათლებლო კვლევები. Sando, ობიექტური და აქტუალური ინფორმაცია. დრო გამოცდებიდან გამოცდებამდე ჩვენთან ერთად გადის. გადაცემა გამოცდებიდან გამოცდებამდე. თეიკო ანჯაფარიძესთან ერთად. საინფორმაციო მხარდამჭერი, შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრი. მოგესალმებით, რადიო იმედის ეთერში იწყება გადაცემა გამოცდებიდან გამოცდებამდე. გადაცემა გამოცდებიდან გამოცდებამდე. თეიკო ანჯაფარიძესთან ერთად. გადაცემის მთავარი თემა იქნება საგანი, რომელსაც ყველაზე მეტი აბიტურიენტი ირჩევს. დიახ, დღეს ჩვენ ვისაუბრებთ ისტორიის გამოცდაზე და ჩვენი სტუმარი არის შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრის ისტორიის ჯგუფის ხელმძღვანელი ქალბატონი მანანა ჯავახიშვილი. მოგესალმებით, ქალბატონო მანანა, და დიდი მადლობა სტუდიაში მოგსანებით. მოგესალმებით ჩვენს მსმენელებს. ქალბატონო მანანა, კითხვა, რომელსაც პასუხი აბიტურიენტებს ალბათ ყველაზე მეტად აინტერესებთ, იქნება თუ არა წელს რაიმე სიახლე ისტორიის გამოცდაში. ბუნებრივია, ყოველ წელს ჩვენ აბიტურიენტებს აქვთ ეს შეკითხვა, არის თუ არა რაიმე ცვლილება, ცვლილება შეიძლება შეეხებოდეს იდეაში პროგრამას, საგამოცდო პროგრამას, ცვლილება იდეაში შეიძლება შეეხებოდეს ტესტური დავალების ტიპებს, ქულათა რაოდენობას და ასე შემდეგ. მაგრამ ამ შემთხვევაში მინდა უთხრა ჩვენს აბიტურიენტებს, რომ წელს არანაირი ცვლილება არ არის დაგეგმილი. იქ პროგრამა აბსოლუტურად იდენტურია შაშანდელ პროგრამას იმეორებს, დავალების ტიპებიც ზუსტად ისეთივეა, როგორც ჩაშანი იყო, და ქულათა რაოდენობაც ისეთი მსგავს, ნუ ზუსტად შეფასების სისტემაც არ შეცვლილა. სისტემაც, რა თქმა უნდა, არ შეცვლილა. ანუ არაფერი წელს არანაირი ცვლილება არ არის. გადაცემის დასაწყისში დავაანონსე, რომ საგანი, რომელსაც ყველაზე მეტი აბიტურიენტი ირჩევს, კიდევ ერთხელ რომ მივაწოდოთ ჩვენს მსმენელებს და მაყურებლებს ინფორმაცია, რამდენმა აბიტურიენტმა აირჩია, რამდენი აბიტურიენტი გავიდა წელს ისტორიის გამოცდაზე და თქვენ თავად რას უკავშირებთ ამ ფაქტს, რატომ არის ასეთი დიდი ინტერესი ისტორიის მიმართ? 2016 წელს ერთიან ეროვნულ გამოცდებზე არჩევით საგნებს შორის ყველაზე მეტი აბიტურიენტი დაფიქსირდა ისტორიის გამოცდაზე. ეს არის დაახლოებით 12000-ზე მეტი აბიტურიენტი. პრინციპში ასევე ძალიან დიდი რაოდენობით აბიტურიენტი დაფიქსირდა გეოგრაფიის გამოცდაზე. ოდნავ ჩამოგრჩებოდა, ასე ვთქვათ, ამ თვალსაზრისით გეოგრაფიაზე და რეგისტრირებულ აბიტურიენტთა რაოდენობა. ხა, რაც შეეხება ინტერესს, ნუ ზოგადად ჩვენ გვეხარია, როდესაც ჩვენი აბიტურიენტები არიან ისტორიით დაინტერესებული, მე მგონი მართლა ძალიან საინტერესო საგანი და დისციპლინა. ბიზნესის ახსნა, ნუ ალბათ უკავშირდება პირველ რიგში იმას, რომ ძალიან ბევრმა კრედიტირებულმა უმაღლესმა სასწავლებელმა ბევრ პროგრამაზე მეოთხე საგნად გამოაცხადა ისტორია და შესაბამისად ამითაც შესაძლებელია იყო გაპირობებული ისეთი მაღალი არჩევანი. ან პროცესი რო ახსნათ, ჯერ უმაღლესი სასწავლებელი ირჩევს მისთვის სასურველ საგანს, გულისხმობს არჩევითი საგნების ჩამონათვალს, ხოლო შემდეგ უკვე თავად აბიტურიენტი ირჩევს მათი შეთავაზებიდან ამ საგანს. მაგრამ გარდა ამისა, მითია თუ რეალობა, ამაზე შეგვიძლია დღეს ვისაუბროთ. აბიტურიენტების ნაწილს მიაჩნიათ, რომ ისტორიის გამოცდის ჩაბარება არის მარტივი, ყოველ შემთხვევაში ზღვრის გადალახვა არის მარტივი. მითია ეს თუ რეალობა? იცით რა, ზოგადად, რა თქმა უნდა, პროცესი ასეთია. ჯერ უმაღლეს აკრედიტირებული უმაღლესი სასწავლებლები აცხადებენ მიღებას პროგრამებზე, გვაძლევენ იმ საგნების ნუსხას, რომლის ჩაბარების შედეგად შეუძლიათ მათ გახდნენ ამა თუ იმ უნივერსიტეტის სტუდენტები. არჩევით საგნებს შორის არის ჩვენი დისციპლინა. რა შეეხება აი ეს სიმარტივეს, სირთულეს, მე მგონია, რომ უფრო მაინც ეს არის მითი, ვიტყოდი ასე, იმიტომ რომ ზოგადად არის საზოგადოებაში გაზიარებული ასეთი აზრი, რომ ჰუმანიტარული დისციპლინები ზოგადად ბევრად უფრო მარტივია, ვიდრე ტექნიკური თუ საბუნებისმეტყველო მეცნიერებები, რომელიც ჩემი აზრით არის მითის საგან მითია, იმიტომ რომ მე ვფიქრობ, რომ ყველა დისციპლინას აქვს თავისი სირთულეები და ყველას ძალიან სერიოზული მიდგომა ესაჭიროება, და მათ შორის ისტორიასაც. უბრალოდ სრულის გადალახვა, მე მგონი, ერთიან ეროვნულ გამოცდებზე არსებულ ყველა გამოცდაზე არ არის რთული, თუ აბიტურიენტი არის აი საშუალო დონეზე მომზადებული, მას შეუძლია, არ არსებობს, მე მგონი, დისციპლინა, რომელსაც, რომელშიც ის ვერ გადალახავს ამ მინიმალურ ზღვარს.
თუ ასე მიუდგებით ამ საკითხს. რაც შეეხება უმაღლესი ქულის მიღებას, ეს ასევე ყველა დისციპლინაში საკმაოდ რთული ამოცანაა. ამიტომ ასე ვთქვათ, ყველა გამოცდა ჩემი აზრით, რომელიც კი პარდება ერთიან ეროვნულ გამოცდებზე, არის გამოწვევა გარკვეულწილად ჩვენი აბიტურიენტებისათვის და მათ შორის ისტორიის გამოცდაც. ანუ გააჩნია როგორ მიზანს დაუსახავ შენ თავს, თუ შენი მიზანია მხოლოდ თქვა მინიმალური სხვის გადალახვა, ანუ ფაქტიურად მინიმალური ცოდნის დაფიქსირება, შეიძლება ეს არ იყოს პრობლემა აბიტურიენტისთვის, მაგრამ თუნდა რომ მაღალი შედეგი დააფიქსიროს, ეს ყოველთვის არის გამოწვევა და ყოველთვის არის რთული. იმიტომ რომ ერთი თვალის შევლებით, ასე თქვა, აი ტესტი რო აიღოს აბიტურიენტმა, ხო, და ესე თქვა ზედაპირულად გადახედოს შეკითხვებს, შეიძლება ჩათვალოს რა ადვილია ამაზე პასუხის გაცემა. მაგრამ მე რო ჩაუკვირდება, მიხვდება რომ განსაკუთრებით ღია დავალებებს ეხება ეს, თითოეული კითხვა უნდა კარგად გაიაზროს იმისთვის, რომ ზუსტი პასუხი გასცეს. შეფასდება აი ზუსტი პასუხი. ხშირია, როდესაც აბიტურიენტი პასუხობს არა კონკრეტულად აი ამ შეკითხვის მთავარ მომენტზე, ასე თქო, რასაც არის აქცენტი გაკეთებული, არამედ პასუხობს ამ თემასთან დაკავშირებით, მაგრამ არა ზუსტად. და ხშირ შემთხვევაში ამის გამო მათ ქულები აკლდებათ. და ამ ჩემი პირველი რჩევა ჩვენი აბიტურიენტებისთვის იქნება სწორედ ასეთი, რომ ძალიან ყურადღებით გაეცნო ტესტური დავალებების ინსტრუქციებს, მითითებებს, პირობას, ხოლო შემდგომ აი შიმშვიდა ცნარად რეფლექსის შემდგომ გასცენ მას პასუხი. ქალბატონო მანანა, თქვენ ჩვენს აუბლოდის სტატისტიკაზე და 12000 საკმაოდ დიდი რიცხვი არის. სტატისტიკური ანალიზი, რომელსაც აქვეყნებს ცენტრი ყოველი გამოცდის შედეგის გამოცხადების შემდეგ, როგორი არის ეს მაჩვენებელი და მე მახსენდება ჩვენი ერთ-ერთი სტუმრი სიტყვები, კონკრეტულად გეოგრაფიის გამოცდის წარმომადგენელი იყო სტუმრად ამ სტუდიაში და მან განაცხადა, რომ გეოგრაფიის გამოცდაში საკმაოდ ბევრს უადვილდება მინიმალური ლორის ხრის გადალახვა, მაგრამ უმაღლესი შეფასება თითქმის არ მიუღია არც ერთ აბიტურიენტს. აი რა მდგომარეობა არ მხრივ ისტორიის გამო. ვიტყოდი რომ მსგავსი მდგომარეობა მინიმალური ხრის გადალახვა, ანუ ვერ გადალახა სადღაცა დაახლოებით 8%-მა მთელი პოპულაციისა, ჩამბარებელთა პოპულაციისა, ხოლო რა თქმა უნდა მაღალი ქულების მიღება საკმაოდ რთულია და ძალიან დაბალი პროცენტია, რომელსაც აი დაახლოებით თქვათ უმაღლესი ქულა შეიძლება ერთ ვარიანტში მხოლოდ 203 აბიტურიენტმა მიიღოს, წარმოიდგინე 12000-ზე მეტი აბიტურიენტი და ნუ ეს არის დაბალი ციფრი. ანუ ზუსტად ეს იმ აზრის გაგრძელება, რასაც საუბრობდი. ხა სტატისტიკაში მარტო ეს არ არის, ხო, მოცემული, ანუ რამდენმა პროცენტმა გადალახა მინიმალური კომპეტენციის ზღვა და რამდენმა მიიღო უმაღლესი ქულა. ასევე სტატისტიკა საინტერესოა საშუალო ქულასთან დაკავშირებით. ამ თვალსაზრისით ჩვენ სტაბილურად დაახლოებით ესე იგი 50% გვაქვს ეს საშუალო მაჩვენებელი. ესე იგი ეს ჩვენი ტესტი შესაბამისად არის აი არც რთული და არც მარტივი, საშუალო სირთულის და ფაქტიურად ამ თვალსაზრისით, ანუ სტატისტიკური პარამეტრებით იდეალურია და მორგებულია ჩვენი პოპულაციის ინტერესებზე. მაგრამ კიდე ერთხელ მინდა გავიმეორო, რომ გააჩნია რა მიზანს ისახავდა. მე უსურვებდი ჩვენს აბიტურიენტებს, რადგანაც ისინი თვლიან, რომ სურთ გააგრძელონ უმაღლესი განათლებას, სწავლან, სურთ მიიღონ უმაღლესი განათლება, ნუ დაჯერდებიან მხოლოდ აი თქვა ცხრის გადალახვის შედეგს, ხო? იმიტომ რომ შემდგომ თუ უნდა თუ ცხოვრებაში წარმატებას მიაღწიონ და სავარაუდოდ ამიტომაც აგრძელებენ უმაღლესი განათლებას, ხო, სწავლას უმაღლეს სასწავლებლებში, უფრო მაღალი მოთხოვნა დაუყენონ საკუთარ თავს და თვითონაც უფრო მაყოფილები იქნებიან შემდგომ შედეგით და საბოლოოდ დაფინანსების მოპოვების შანსიც გაეზრდებათ. ეს უბრალოდ ქალბატონო მანანა, მინდა გადავიდე კითხვებზე, რომლებიც ჩვენ მსმენელებმა მოგწერეს. მათი თხოვნა იყო, რომ თქვენ მოგვეწვიეთ და ყოფილიყავით ჩვენი გადაცემის სტუმარი. პირველი კითხვა არის ასეთი: ტესტებში მხოლოდ მე-12, მე-12 კლასის სახელმძღვანელოების საფუძველზე იქნება შედგენილი, თუ სხვა რომელიმე კლასის სახელმძღვანელოდანაც იქნება საკითხები? მოგახსენებთ, როგორც წესი, ყოველ
ყოველთვის ჩვენ ტესტებს ვადგენთ მე-11 და მე-12 კლასებში არსებული სახამნო პროგრამის, რა თქმა უნდა, ეროვნულ სასწავლო გეგმას ვეხმობთ ჩვენ, როგორც აბსოლუტურად ყველა დისციპლინა, რომელშიც კი არსებობს გამოცდები ერთიან ეროვნულ გამოცდებზე. შემდგომ აი ამ ეროვნულ სასწავლო გეგმაზე დაყრდნობით იქნება სასკოლო სახამ გრიფირებული სასკოლო სახელმძღვანელოები. ჩვენ ვეხმობთ მხოლოდ მე-11 და მე-12 კლასების სახელმძღვანელოებს, რომლებშიც მოცემულია არა მარტო საქართველოს, არამედ სოფლიოს ისტორია უძველესი დროიდან მეოცე საუკუნის ჩათვლით. ჩვენ ახსენეთ საგამოცდო ტესტები და თქვენ ახსენეთ საგამოცდო პროგრამა. ეს არის ის დოკუმენტი, რომლის შედეგადაც და რომელზეც დაყრდნობით იქნება საგამოცდო ტესტი. აი უფრო მეტად რომ ხშირად არის ხოლმე კითხვები, შეიძლება თუ ალა გამოცდაზე შეხვდეს აბიტურიენტს საკითხი, რომელიც არ იყო გათვალისწინებული საგამოცდო პროგრამით. მოგახსენებთ, რა თქმა უნდა, ეს საინტერესო კითხვაა და ხშირად ჩდება ხოლმე ეს შეკითხვა, ანდა აქვთ ხოლმე პრეტენზია, რომ აი უი ეს საკითხი, როგორ ეს საკითხი არ იყო პროგრამაში. ეს არის აბსოლუტურად გამორიცხული. ჩვენ არ ქონია შემთხვევა და უბრალოდ ჩვენი მუშაობის სპეციფიკიდან გამომდინარე, ჩვენ ვითვალისწინებთ ჩვენი პროგრამა, ანუ არსებობს ეროვნული სასწავლო გეგმა, როგორც თქვი, რომელსაც დაყრდნობით იქმნება საგამოცდო პროგრამა, ხოლო სახელმსასკოლოს გრიფირებული სახელმძღვანელოებიც ასევე ეხმობა ეროვნულ სასწავლო გეგმას. ჩვენ ვითვალისწინებთ გრიფირებულ სასკოლო სახელმძღვანელოებს პროგრამას და მხოლოდ შემდგომ ვიცხებთ ტესტური დავალებების შექმნას. ანუ არც ერთი თემა, საკითხი, რომელიც აბიტურიენტს შეხვედრია და მომავალში შეხვდება ისტორიაში ერთიან ეროვნულ გამოცდებზე, არ შეიძლება იყოს არაპროგრამული. ყველა თემა, საკითხი არის პროგრამული. ამაზე საერთოდ არ ინერვიულონ, იმიტომ რომ ეს პრობლემა არასოდეს არ დგას და რაც თავარია, ჩვენ პლუს ამისა, გარდა იმ პროგრამული საკითხებისა, ყოველთვის ვითვალისწინებთ ალტერნატიულ სახელმძღვანელოებს. მოგეხსენებათ, რომ ისტორიაში როგორც მე-11, ისე მე-12 კლასებში არსებობს ორ-ორი სახელმძღვანელო, ორივე გრიფირებული სამინისტროს მიერ, განათლების სამინისტროს მიერ გრიფირებული სახელმძღვანელოები. შესაძლებელია ერთ სკოლაში ერთი სახელმძღვანელოთი ასწავლიან ჩვენს მოსწავლეებს, ხოლო მეორე სკოლაში მეორეთი. ამისი ნუ შეეშინდება თქვათ, რომ უიმე ჩემ სახელმძღვანელოში ეს საკითხი ისე არ არის გაშლილი, როგორც არის გაშლილი მეორე სახელმძღვანელოში. იმიტომ რომ ჩვენ ზუსტად იმდენ შევეკითხებით, რა მინიმუმიც არის დაფიქსირებული, რომელი ერთ-ერთ სახელმძღვანელოში. ანუ არც ერთი ასე თქვა სახელმძღვანელოს მომხმარებელი არ დაიჩაგრება. იმიტომ ჩვენ ამას ვითვალისწინებთ და ხშირად პრობლემები გვექნება, იმიტომ რომ გვინდა რომ ამა თუ იმ საკითხზე უფრო ცვლად ასე თუ მოლოდინი გვაქვს, რომ თქვა უფრო ცვლად შეიძლება აბიტურიენტმა პასუხი გასცეს ან გვიპასუხოს, მაგრამ რამდენადაც ვითვალისწინებთ, რომ ეს თემა ნაკლებად არის გაშლილი ერთ-ერთ სახელმძღვანელოში, ამას ვითვალისწინებთ და სწორედ იმ დოზით ვეკითხებით, რა დოზითაც არის ის წარმოდგენილი ორივე სახელმძღვანელოში. ქალბატონო მანანა, სახელმძღვანელოების თემას ჩვენ აუცილებლად გავაგრძელებთ გადაცემის მეორე ნაწილში. ერთ-ერთი კითხვა სწორედ სახელმძღვანელოებს შეეხება. გადაცემაში ახლა რეკლამის დროა. რეკლამის შემდეგ ჩვენ ისევ დაბრუნდებით პირდაპირ ეთერში, შეგახსენებთ, რომ ეს არის რადიო იმედი და გადაცემა გამოცდებიდან გამოცდებამდე. გადაცემა გამოცდებიდან გამოცდებამდე. თეიკო ანჯაფარიძესთან ერთად. ბრუნდებით პირდაპირ ეთერში, თქვენ უსმენთ რადიო იმედს, ეს არის გადაცემა გამოცდებიდან გამოცდებამდე. მე გადაცემის წამყვანი თეიკო ანჯაფარიძე ვარ. ჩვენი სტუმარი არის შეფასებისა და გამოცდების ისტორიის ჯგუფი, გამოცდების ეროვნული ცენტრის ისტორიის ჯგუფის ხელმძღვანელი ქალბატონი მანანა ჯავახიშვილი. ჩვენ საუბრობთ ისტორიის გამოცდაზე. ქალბატონო მანანა, გადაცემის პირველი ნაწილი დავასრულეთ საუბარი დავასრულეთ სახელმძღვანელოების თემით. თქვენ ახსენეთ, რომ ხდება ინფორმაციის შეჯერება და მხოლოდ ამის შემდეგ ხდება კონკრეტული საკითხი ტესტში. კიდევ ერთი კითხვა ჩვენი მსმენელის, არის სხვადასხვა დამხმარე სახელმძღვანელოები, ამ წიგნებში წარმოდგენილი თარიღები ზოგ შემთხვევაში არ ემთხვევა, რა რომელ სახელმძღვანელოს დავარქვათ? იცით რა, აქ საუბარია კითხვაში დამხმარე სახელმძღვანელოზე. აი აქვე დავამატებდი ჩემ კითხვას. თქვენი რეკომენდაცია რა მასალით იხელმძღვანელონ აბიტურიენტებმა, როდესაც ისინი ემზადებიან თქვენი გამოცდის ჩასაბარებლად? ესე იგი, რაც შეეხება დამხმარე სახელმძღვანელოებს, ალბათ არსებობს უამრავი დამხმარე სახელმძღვანელო, ანუ განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს მიერ გრიფირებული სახელმძღვანელოების გარდა უამრავი კერძო პირი ან თუ
გინდა კერძო ორგანიზაცია ქმნის სახელმწიფოების ტიპის მასალას, ქმნის ტესტების კრებულებს და იყიდება უხვათიცის ალბათ აბიტურიენტთა უმრავლესობამ. მე თვითონაც მინახია მაღაზიებში, ქუჩებში გამოტანილი ეს ტესტები, რაღაც დამხმარე სახელმწიფო, თქვათ ესე, რა თქმა უნდა, მე ვერ გაუწევ ვერცერთ დამხმარე სახელმწიფოს, ვიკვესეთ კონკრეტულ დამხმარე სახელმწიფოს თუ ტესტების კრებულს რეკომენდაციას, ჩვენ ვეყრდნობით თავად, რა თქმა უნდა, განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს მიერ გრიფირებულ სასკოლო სახელმწიფოს და რეკომენდაციას გაუწევ მხოლოდ მათ, ანუ მე ურჩევ ჩვენს აბიტურიენტებს, რომ იხენ ძირითადად ეხემხვანელონ, რა თქმა უნდა, ძირითადად ეხემხვანელონ მე-11, მე-12 კლასის ისტორიის სახელმძღვანელობით. რა თქმა უნდა, მათ შეუძლიათ გაიღრმავონ საკუთარი ცოდნა და დაეუფლონ, თქვათ, ისტორიის ამა თუ იმ საკითხს უფრო ღრმად, გინდა ინტერნეტ რესურსების საშუალებით, გინდა სხვა სახელმძღვანელობების საშუალებით, ძველად გამოცემული სახელმძღვანელობების, არა ეს ავსავალდებულო თანამედროვე, შეუძლიათ, რა თქმა უნდა, ასევე თანამედროვე წიგნებითაც ისარგებლონ, მაგრამ რომელიმე კონკრეტულ სახელმწიფოს, რა თქმა უნდა, დამხმარე სახელმწიფოები ეკმეთ ტესტის კრებულს, მე რა თქმა უნდა რეკომენდაციას ვერ გაუწევ. საგამოცდო კრებულების ნახვა შეუძლიათ ხო მათ შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრის ოფიციალურ ვებგვერდზე. ქალბატონო მანანას, ოგად იუნარების ჯგუფის წარმომადგენლების მთავარი რჩევა არის ხოლმე აბიტურიენტებისათვის, რომ მათ გაიცნონ ტესტი, გააკეთონ იმუშაონ წინა წლის ტესტზე. თქვენ თუ გაქვთ ესეთი განსაკუთრებული რეკომენდაცია, იქნება თუ არა მათთვის საინტერესო და სასარგებლო, თუ ისინი გაეცნობიან წინა წლის ტესტს? რა თქმა უნდა, არა მარტო წინა წლის, არამედ წინა წლების ვიტყოდი მე და ივარჯიშებენ, აიღებენ ამ ტესტს, დაიწყებენ ამ ტესტის ამოხსნას და ეს მისცემს მათ ძალიან დიდ გამოცდილებას. შეუძლიათ ერთ და იგივე ტესტი თქვა თუნდაც რამდენჯერმეც კი გააკეთონ, დრო დანიშნონ, თანხმობით მიხვდნენ, რამდენ დროს ანდომებენ ამა თუ იმ დავალებას, ხო, იმიტომ რომ დრო მაინც შეზღუდულია. ეს არ არის უსასრულო გამოცდაზე. თან პლუს ამისა გამოცდაზე ემატება ფსიქოლოგიური მომენტი, მღელვარება. არ არსებობს ალბათ თქმის, არ არსებობს ისეთი აბიტურიენტი, ადამიანი, რომელიც არ აღიქვამდეს გამოცდას როგორც რაღაცა ტიპის სტრესი. ხა შეიძლება ძალიან ძლიერ სტრეს არა, მაგრამ ნუ ესეც აპირონებაზეა დამოკიდებული. და ამიტომ მას სჭირდება კონცენტრაცია, იმ მთელი თავისი რესურსის, ესე ვთქვათ, მობილიზება იმისთვის, რომ რაღაც გარკვეულ დროში მაქსიმალურად გამოავლინოს ის ცოდნა და ის შრომა, რომელიც მან დააგროვა წლების მანძილზე, ხო? ესე იგი 12 წელი ისწავლა სკოლაში და აიხლა ეს 12 წლის ბაგაჟი მაქსიმალურად უნდა გამოიყენოს და დააფიქსიროს, რას მიაღწია, ხო? როგორ განვითარდა წლების მანძილზე ეს. ამიტომ, ვთქვათ, აი წინასწარ გაკეთება ამ ტესტური დავალების ძალიან ბევრს მისცემს. ანუ ჯერ ეს ერთი დავალების ტიპებს გაეცნობა. მეორეც მიხვდება, რომელი ტიპის დავალებაში აქვს პრობლემები, თქვათ, და უფრო გაახმებს ამ თემაზე მუშაობას და უფრო სწორედ კიდე უფრო მეტ სივარჯიშებს ამაზე, ან პედაგოგს თხოვს დახმარებას, ან თვითონ უფრო მეტად იმუშავებს ამ საკითხზე და რა თავარია, აი თქვათ, ის დროის მომენტიც რო თქვი, მე მგონი ესეც საკმაოდ მნიშვნელოვანია. მიხვდება, რომ თქვათ, ამ ტიპის დავალებას დაახლოებთ რა დროს ანდომებს და შემდგომ ამას გაითვალისწინებს უკვე გამოცდის პროცესში, გამოცდაზე, მიმდინარეობის დროს და ამიტომ ნაკრება სტრესული იქნება მისთვის ეს, იმიტომ რომ უკვე მზად არის ამის, ანუ გამოცდილება დააგროვა, ასე ვთქვა, და რა თქმა უნდა ეს არის პირველი რეკომენდაცია. და ამას თუ შეიძლება დავამატებ აქვე, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მითუმეტეს წყნარადან შვიდათ, როდესაც ის სახში აკეთებს უკვე გამოქვეყნებულ ჩვენ ძველ ტესტურ დავალებებს, ხო, აი ძალიან დიდი ყურადღება მიაქციოს ინსტრუქციებს და პირობას. აი ყოველ ჯერზე ამას ვიმეორებ და ეხლას ისევ ამის გამეორება მინდა, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ხშირად ისე იწყებენ დავალების ამოხსნას, რომ საერთოდ არ კითხულობენ პირობას. არა და პირობა სწორედ არის გასაღები, როგორ უნდა ამოხსნას ესა თუ ის დავალება და ამიტომ აი ეს იქნება ჩემი ძალიან ესეთი ხშირ შემთხვევაში რეკომენდაცია, ვერ იღებ შეფასებას, ვერ იღებ. და კიდე თუ შეიძლება დავამატო, ძალიან მნიშვნელოვანია პასუხების ფურცელი, რომელშიც ისინი აფიქსირებენ საბოლოო თავიანთ პასუხებს, რომელიც საბოლოოდ სწორდება და რომლის ასე ვთქვათ, სწორედ შეფასებაზეა დამოკიდებული მათი შეფასება. და შეფასებას მიიღებენ ისინი და ამიტომ
თვითონ პასუხების ფურცელსაც დააკვირდნენ. ყოველ დავალებას გამოყოფილი აქვს გარკვეული, ესე იგი ადგილი ამ პასუხების ფურცელზე, რომელიც თავის თავად უკარნახებს მათ დაახლოებით რამოცლობის უნდა იყოს პასუხიც. ამიტომ ესეც თქვათ გამოცდილება. ესეც გამოცდილებაა და ეს გამოცდილება. ეს არის ის მნიშვნელოვანი დეტალები, რომ უნდა გაითვალისწინონ აუცილებლად. ქალბატონო მანანა, თქვენ ახსენეთ დრო. არ შეეხება ცვლილება დროს, წელს რამდენი იქნება გეოგრაფიული ცვლილება? არ შეეხება ცვლილებას ისტორიის გამოცდა, იქნება 2 საათი და 40 წუთი, როგორც ყოველთვის, როგორც ჩაშანი ხო? ჩაშან დაემატა 10 წუთი იმის ხარჯზე, რომ გადავედით ელექტრონულ ტესტები ნატილობრივ ელექტრონულ გამოცდაზე, ანუ ტესტი თვითონ მიუვიდათ აბიტურიენტებს და წელსაც ასე იქნება ელექტრონული სახით და რამდენადაც ეს იყოს სიახლე, შესაბამისად ეს დარჩება ამგვარად. თქვენ ახსენეთ ინსტრუქცია, ეს არის თემა, როდესაც ჯგუფის წარმომადგენლები არიან ჩვენი სტუმრები, ხშირად ყოველი საქმის წარმომადგენელი ამას აცხადებს და აბიტურიენტებს მოუწოდებენ ყურადღებით გაეცნონ ინსტრუქციას, იმიტომ რომ შემდეგ არის გულის წყვეტა თვითონ მათი მხრიდანაც და აბიტურიენტების მხრიდანაც, რომ მათ ვერ მიიღეს ის შეფასება, რომელსაც ელოდნენ. გარდა ამისა, ალბათ არის თქვენ ტესტში ისეთი საკითხი, რომელსაც განსაკუთრებით გინათ აბიტურიენტებმა ყურადღება გაამახვილონ, საკითხი, რომლის შესრულება უჭირთ ყველაზე მეტად აბიტურიენტებს. რა თქმა უნდა, ყველა დისციპლინაში არსებობს ალბათ ის საკითხი, რომელიც შედარებით უჭირს ჩვენს აბიტურიენტებს, რაც დამოკიდებულია ალბათ თვითონ სკოლაში სწავლების პროცესზე. ანუ არის საკითხები, რომელსაც ნაკლები ყურადღება მახვილდება თვითონ სასკოლო მეცადინეობის პროცესში, ასეთი რამ არსებობს ისტორიის შემთხვევაშიც. ეს არის ვიზუალურ წყაროებზე მუშაობა, ვიტყოდი მე. ანუ ვიზუალურ საკითხებზე მუშაობა, რომელიც ასევე პირდაპირ კავშირში თვითონ დავალების ტიპთან. ანუ არის უფრო მარტივი დავალებები, ბლოკი დავალებებისა, მას ჩვენ დახურულ დავალებებს ვეძახით, სადაც არის მოცემული კითხვა, რომელზეც არის 4 არჩევითი პასუხი და შემდგომ მან უნდა ერთ-ერთი აირჩიოს ამ პასუხთაგან. როგორც წესი, ესეთი დავალებები შედარებით მარტივი, იმიტომ რომ ძირთად ფაქტობრივ ცოდნაზე არის დამოკიდებული. ანუ მარტივია მათთვის, ვინც ხა იმის პრინციპში, რომ თქვი აქ მარტივი აქვს ფშალებში. ხშირად აბიტურიენტები ძირითადად აი ისტორიის სწავლას აიგივებენ ფაქტობრივი მასალის დაზეპირებასთან. თარიღების სწორი მიდგომა არ არის. ნუ ზოგჯერ ამაში თავად პედაგოგებიც ცოდავენ. ანუ მოსწავლემ ისტორია, ეს არის მიზეზ შედეგობრივი კავშირების რაღაცა ერთობლიობა, ვთქვათ ასე, ჯაჭვი. ისტორიაში მთავარი არის აზროვნება და არა მეხსიერების ვარჯიში და რაღაცა მოვლენების დაზეპირება. მაგრამ ჩვენ ასე ხვდებით უკვე ამდენი წლის გამოცდილების შემდგომ, რომ ძალიან დიდი რაოდენობა აბიტურიენტებისა მექანიკურად იზეპირებს რაღაცა თარიღებს, პიროვნებათა სახელებს, მოვლენებს, მაგრამ მოვლენათა არს არ წდება. ასეთ ადამიანებს უფრო უადვილდებათ აი ასეთი დახურული ტიპის დავალებების გამოყვანა, მაგრამ ურთულდებათ საზროვნო მაღალი ინტელექტუალური უნარების დაფიქსირება. ანუ საზროვნო კრიტიკული საზროვნო კითხვებზე პასუხი თქვათ, კრიტიკული აზროვნება, მშელობა, არგუმენტირება, სამწუხაროდ აი ეს არის სერიოზული პრობლემა და აი ესეთი დავალება არის თქვათ ვიზუალური წყაროების დავალება. ანუ ჩვენ გვაქვს ნარატიული წყარო, უცნობი ისტორიული ნარატიული წყარო, რომელიც ამ წყაროს გაგებაზე და ასევე საკუთარი აზრის დაფიქსირებაზეც არის ორიენტირებული და გვაქვს ვიზუალური წყაროები, ეს არის ისტორიული რუკა, ეს არის თქვათ ისტორიული თქვათ ფოტო, პლაკატი, ან სხვა რაღაცა მატერიალური ძეგლი, რომელიც ნარატიულად არ გვითხრობს რაიმე ამბავს, მაგრამ არის ისტორიული წყო, ძალიან მნიშვნელოვანი და აი ეს უნდა შეძლოს აბიტურიენტმა აი ამ წყაროდან ამოიღოს ძირითადი სათქმელი, აი რა ინფორმაციას გვაწვდის ეს წყარო და ეს უკვე ვერ მიიღწევა რაღაცის ასე ყველა წყაროს ხო ვერ დაიზებირებს ხო ეს უცნობი იქნება ამისთვის რაც მივა. ანუ ეს არის საზრონო კითხვა, რომელიც ესე არ გავიგოთ, რომ არ არის დაკავშირებული რაღაცა ფაქტობრივი ისტორიული კონტექსტი არსებობს. რა თქმა უნდა, არსებობს და ეს ცოდნა მას აუცილებლად გამოადგება. მაგრამ ამაზე მეტად აი ესე იგი ესეც გამოდგა პლუს აზროვნებასაც მოითხოვს აბიტურიენტისგან და დაფიქრებას მოითხოვს. და ხშირად აი ცარიელიც კი ხვდება ხოლმე აი ესეთი ნაწერები, იმიტომ რომ ეთყობა იმდენად არსებობს გაუცხოება თუ შიში ასეთი ტიპის დავალებების მიმართ, რომ ვერც ბედავენ პასუხის გაცემას, ან უბრალოდ ასეთი გამოცდილება მათ არ ჰქონიათ. ჩვენ გქონია ესეთი შემთხვევა, როდესაც აბიტურიენტი გვეუბნებოდა, რომ საერთოდ არ მინახავს სკოლაში რუკა.
აი ასეთი მაგალითებიც არსებობდა და მე მგონი სამწუხარო დღესაც არსებობს. მე მოუწოდებდი არამარტო ჩვენს აბიტურიენტებს, არამედ ჩვენ პედაგოგებს, რომ ამეცადინონ, ავარჯიშონ, ბავშვები გააცნონ თავიანთ მოსწავლეებს ვიზუალური მასალა. რა თქმა უნდა, რუკები, ისტორიული რუკები და არამარტო რუკები, პლაკატები, ფოტოები, რა თქვა, მონეტები, აი ვიზუალური, ასე კი არტეფაქტები, ასე თქვა, არქეოლოგიური მასალაც, რომ ბავშვებს არ ქონდათ წარმოდგენა, რომ წყარო არის მხოლოდ წერილობითი. ეს ასე არ არის. ერთიანი ეროვნული გამოცდის ტესტში ისტორიის გამოცდას გულისხმობ, დიჟიტალი აქცენტი კეთდება კრიტიკულ აზროვნებაზე. თქვენ მაქვე მითხა გადავიდე გამოსაშვებ გამოცდაზე, სადღაც ალბათ უფრო მეტად მნიშვნელოვანია და მთავარი განსაზღვრელი არის ფაქტობრივი ცოდნა. თუ იქაც არ არის, იქაც არ არის, აი ამ ტესტის სხვაობაზე რო ვისაუბროთ, თქვათ, რა ცოდნა მოეთხოვება სკოლის მოსწავლეს იმისათვის, რომ მან ჩააბაროს გამოსაშვები გამოცდა და რა მოითხოვება აბიტურიენტს, რომელმაც გადაწყვიტა რომ ისტორიის გამოცდა ჩააბაროს, გასაგებია რომ მან არ უნდა გაივარჯიშოს მხოლოდ მეხსიერება. რა თქმა უნდა, კარგი შეკითხვა და გიპასუხებთ. ნუ ჩვენ გვაქვს ასე თქვა ორი ტიპის გამოცდა. ერთი არის სკოლის გამოსაშვები გამოცდა, რომელიც სერტის სასერტიფიკაციო გამოცდად ითვლება, ანუ სადაც მოსწავლე აფიქსირებს იმ ცოდნას, რომელიც მიიღო 12 წლის განმავლობაში, ანუ რა თქმა უნდა, მეტილად უფრო ფაქტობრიობას ამოწევს, ამაში თქვენ მართალი ბრძანდებით, ვიდრე ეროვნული გამოცდები, რომელიც უფრო არის არასასერტიფიკაციო, არამედ ეს არის შეჯიბრის გამოცდა, ვინ ისე უკეთესია, ასე ვთქვათ, რეიტინგული სიადგება და შემდგომ ხდება ხო მათი ჩარიცხვა უმაღლეს სასწავლებლებში და ამიტომ რამდენთაც ეროვნული გამოცდების მიზანია რომ შეაჩიოს საუკეთესო სტუდენტები უმაღლესი განათლებისათვის, იქ მათ მოეთხოვებათ არა მხოლოდ ვთქვათ რაღაცა მასალის ათვისება, ანუ მეხსიერების დონეზე, არამედ აზროვნების უნარის ქონაც, ხო, რამდენად შეძლებენ ისინი შემდგომში რომ დაძლიონ, აი ასე თქვა, თუ აითვისონ უფრო მაღალ დონეზე, შეძლონ კრიტიკული აზროვნება, რასაც მოითხოვს მეცნიერება, ხო, შეძლონ ანალიზი, შეძლონ არგუმენტირება. ამიტომ რა თქმა უნდა, ერთიანი ეროვნული გამოცდების ტესტი უფრო მეტად არის მაღალ სააზროვნო უნარებზე გათვლილი, ვიდრე სკოლის გამოსაშვები გამოცდები. მაგრამ აქვე დავძენ, რომ რა თქმა უნდა, სკოლის გამოსაშვებ გამოცდებზეც, მიუხედავად იმისა, რომ იქ მხოლოდ დახურული ტიპის დავალებებია და ჩვენ უბრალოდ ტექნიკურად ვერ ვაკეთებთ ღია ტიპის დავალებებს, ეს დახურული დავალებებიც მიმართულია არა მხოლოდ რაღაცა ფაქტობრივი მასალის ცოდნაზე, არამედ მიზეზების, შედეგების გამოვლენაზე, კავშირების დაჭერაზე ისტორიულ პროცესებს შორის. ანუ აქაც ჩვენ გვაქვს უამრავი ისეთი დავალება, რომელიც აი მაღალ საზრუნო უნარებზია გათვლილი. და ზოგადად მე მინდა მოუწოდო ჩვენს ისევ და ისევ აბიტურიენტებს, ასევე პედაგოგებს, რომ აი გააკეთონ აქცენტი ასეთი ტიპის დავალებებზე და უფრო მეტი საშუალება მისცონ თავიანთ მოწაფეებს, გამოხატონ საკუთარი მოსაზრება, ამშელონ ისინი, დაავალონ არგუმენტების მოყვანა. და ჩვენ გვაქვს ესეთი დავალება ერთიან ეროვნულ გამოცდებზე, როდესაც არის მოცემული ამა თუ იმ ისტორიულ კონტექსტში ორი პოზიცია, ორი თვალთახედვა და აბიტურიენტმა უნდა შეძლოს არგუმენტის მოყვანა, როგორც ერთი თვალსაზრისის სასარგებლოდ, ისე მეორე. და ამას ნამდვილად სჭირდება ვარჯიში. და ეს ძალიან თავის შეიძლება ნებისმიერ გაკვეთილზე, ნებისმიერ თემაზე, რომელიც ამათუ იმ გაკვეთილზე ისმის. და ბოლო კითხვა, საკმაოდ დიდი დრო არის დარჩენილი ერთიან ეროვნულ გამოცდებამდე, ჯერ რეგისტრაცია არ დაწყებულა, შესაბამისად აბიტურიენტებს არ გაუკეთებიათ საკუთარი არჩევანი. რა შემთხვევაში ურჩევთ თქვენ, რომ ყურადღება შეაჩერონ ისტორიის გამოცდაზე? აი ამ ყველაფრიდან გამომდინარე, რასაც ჩვენ ვისაუბრეთ, როგორ შეიძლება მათ შეამოწმოს საკუთარი თავი, როგორ შეიძლება, რომ პირველი გამოცდა ერთგვარად მათ თვითონ ჩაუტანონ საკუთარ თავს და მიიღონ აი ეს მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება? ჯერ არ დაწყებულა რეგისტრაცია, მაგრამ უკვე ალბათ ჩვენი აბიტურიენტები იმან, ვინც გადაწყვიტა, რომ უნდა განაგრძოს სწავლა, ფიქრობს რა საგნები ჩააბაროს, რა მიმართულება ეჩიოს ხოვრებაში და ამავე დროს იმასაც ითვალისწინებს, რომელი დისციპლინა უფრო აინტერესებს, მოსწონს, კარგი შეფასება აქვს და თვლის, რომ დასძლებს. ეს ყველა ფაქტორი ერთად უნდა იყოს, რა თქმა უნდა, კომპლექსურად გათვალისწინებული, მაგრამ პირველ რიგში დამოკიდებულია ეს არჩევანზე.
თუმცა ხშირად ეს არის ურთიერთ გადაბმული, ხო, არჩევანიც იმის მიხედვით შეიძლება განისაზღვროს, რომელი დისციპლინა უფრო გეადვილება. ან უმაღლეს სასწავლებელში შესასრულ მიმართულებასთია, ესეც. თუ აქედან გამომდინარე, ახლა თუ თქვა ადამიანს უნდა, ნუ ხო, აინტერესებს ჰუმანიტარული დისციპლინები, რა თქმა უნდა, ლოგიკურია და საერთოდ ჰუმანიტარია და თulis რომ მისი განათლებაც უნდა გაღრმავდეს ჰუმანიტარიაში, რა თქმა უნდა, მათ ურჩევ ჩააბარონ ისტორია, იმიტომ რომ ეს არის ძალიან საინტერესო დისციპლინა, რომელიც სწორედ ავითარებს კრიტიკულ აზროვნებას, მიზეზშედეგობრიობის გამოვლენას, ანალიზ პროცესების და ანუ ძალიან საინტერესოა. დღეს სამყაროში არის უამრავი ინფორმაცია არსებობს, რომელიც თქვათ კომპიუტერზე ღილაკის დაჭერით მოიძებნება ძალიან ადვილად, ეს კი არ არის საინტერესო რომ რაღაცა მოვლენები მექანიკურად დაიზებირო, არამედ აი ამ სხვა ინფორმაციის საფუძველზე შეძლო ან და შეეცადო ამა თუ იმ ისტორიული მოვლენის პროცესის გაანალიზება და ურთიერთშეჯერება, საკუთარი პოზიციის დაფიქსირებაც და ამდენად არის საინტერესო ჩემი აზრით ისტორია. იმიტომ რომ ერთი მხრივ ეს არის მოვლენები, რომ წარსულში მოხდა, არის გარკვეული ადამიანური გამოცდილება, რომელიც ყველა ადამიანს გამოადგება მის ცხოვრებაში და რომელიც გამოადგება მომავალში, წარსული გამოცდილება, რომელიც მომავალში გამოგადგება. ძალიან დიდი მადლობა, ქალბატონო მანანა, შევახსენებ ჩვენს მენელებს, რომ ჩვენი სტუმარი იყო შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრის ისტორიის ჯგუფის ხელმძღვანელი ქალბატონი მანანა ჯავახიშვილი. ეს იყო წლის ბოლო გადაცემა გემშვიდობებით 2017 წლამდე. აქვე გეტყვით, რომ ამ გადაცემის ჩანაწერის ნახვა შეგეძლებათ 4 შაბათს ხვალ 21 საათსა და 30 წუთზე ქვემო ქართლის ტელერადიო კომპანიის ეთერში. მე გემშვიდობებით ახალ წლამდე გისურვებთ წარმატებულ წელს და შევხვდებით იანვარში. რეფორმები და საერთაშორისო საგანმანათლებლო კვლევები. სანდო, ობიექტური და აქტუალური ინფორმაცია. დრო გამოცდებიდან გამოცდებამდე ჩვენთან ერთად გადის. გადაცემა გამოცდებიდან გამოცდებამდე. თეიკო ანჯაფარიძესთან ერთად. საინფორმაციო მხარდამჭერი, შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრი.